გამარჯვებისთვის ბრძოლა ჯერ კიდევ მაშინ დავიწყეთ. როდესაც საქართველოს პირველი ლელობურთი ჰაერში ავაგდეთ. Მას შემდეგ ჩვენი გუნდურობა კიდევ უფრო გამყარდა და ქართული რაგბის მებრძოლის სულის ლეგენდაც ასე დაიწყო. 1959 წლის 15 ოქტომბრიდან რაგბი ჩვენი ოფიციალური თამაში გახდა და ქართველებისთვის შემართების სიმბოლოდ იქცა. Უკვე მრავალი წელია ვგავართ მხარდამხარ ერთმანეთის იმედით. გვაძლიერებს ერთმანეთის თავდადება. ვდებთ ლელოს, ვცდებით საზღვრებს, ვაოცებთ მსოფლიოს, ვიპყრობთ მწვერვალებს და ვწერთ ახალ ლეგენდებს. Legenda ახლაც გრძელდება. Ugul შემატკივრეს საქართველოს რაგბის მსოფლიო თასზე. Borjomtan ertad. Chveni tamashi, chveni legenda.